Ჩხერეში ბანკებსა და ბანკომატებთან მთელი ღამის განმავლობაში რიგები იდრა პედაგოგები კუთვნილი ხელფასის აღებას ცდილობდნენ. ისინი შიშობენ, რომ ქართულ ბანკის წილის დაყადაღების შემდეგ ხელფას ვეღარ აიღებენ. ბანკომატებთან რიგი დღეს დილითაც დგას. საჩხერის რაიონში მცხოვრებ პედაგოგებს ხელფასზე დანამატ ბიძინა ივანიშვილი 2006 წლიდან უხდის. სახელფასო დანამატი საათობრივი პრინციპით განისაზღვრება და 100-დან 500 ლარამდეა. Mandamende bi gara ulo sa. Sai khikola. Qada qemende bi gara ulo qeb khelfas da imito da amis garashe ver viarsebs da imito va. Qualide shetadlebeli aris rom fiskose sangarishebi gaiqinos da es qualatanxa